2007 წლის 16 თებერვალს ღამის 12 საათზე მოხდა ჩემი ძმის დაკავება. როგორც ვიცით, მთელი ის მობილიზება ყოფილა, მაგრამ უშუალოდ ჩემი ძმა ადებს ვიღაც გახრამან ასადოვს, რომელმაც წამალი ჩაუდო მაგ პიროვნებას ასახელებს და ამ წამლის ჩადება მას 260 მუხლის მესამე ნაწილის აპუნქტით გაასამართლა, რაც ითვალისწინებს 15 წლიდან ან უვადო პატიმრობას. თავის მეგობართან ერთად იყო, თუმცა ის მეგობარი დღესდღეობით გარეთ არის, თავისუფალია, იმღამესვე გაანთავისუფლეს დაკავების ღამეს და მოხდა წამლის ჩადება. სასამართლო ჩატარდა და მის ჯამ მოხდა ისე, რომ არ დაკითხულა მისი მეგობარი, მისი ერთადერთი მოწმე, რომელიც იმ მომენტში კი იმყოფებოდა, რომ დაინახა თავის თვალით, როგორ მოხდა წამლის ჩადება, როგორ მოხდა ჩემი ძმის დაკავება. და ორადორი მოწმე მოდიოდა მხოლოდ სოდის თანამშრომლები, რომლებიც მუდმივად ისინი ცხადებოდნენ მხოლოდ. საოლქომ არც კი გამოიძახა, ისინიც კი არ დაიკითხნენ საოლქოში, ისე დაიხურა სასამართლო ჩაიარა, ისევ 13 წელი დაუტოვეს. პატრიარქოს მიმართეთ თხოვნით და ერთი წელი საპატრიარქო მოუხსნა. 2008 წელს უკვე დასკვნა დაიდო, რომ ცეგეპატიტი ჰქონდა ქრონიკული და 2009 წელს უკვე ჩავატარეს ექსპერტიზა და დაიდო მისი ორგანოების ჯანმრთელობის შესახებ ცნობა, რომ არის სავალალო მდგომარეობა და იმის მერე უკვე ორი მეოთხე წელი მიდის და რა თქმა უნდა უარესი იქნება. თუ კი გამოძიება წავახელა, ხლა უკვე ფაქტებს დავდებთ და სახელი და გვარებით ვილაპარაკებთ, მაგრამ მანამდე იქნება მის ჯანმრთელობას მიექცეს ყურადღება, რომ მისი მდგომარეობა უკვე მძიმეა. ამ დრომდე ის დახურულ ციხეში იმყოფებოდა და მხოლოდ ეს 10 დღეა, რაც მოხდა ყოფილი პირველი, ანუ ეხა მე-16-ია რუსთავის ზონაზე გადმოყანა და ჰაერზე ძივს გამოვიდა. მე ვიყავი 8 თვის ფეხზე, მე ველოდებოდით პატარას, როდესაც დააკავეს ჩემი მეუღლე. თქვენ მიიჩნევთ, რომ თქვენი მეუღლე უსამართლოდ არის დაჭერილი? ნამდვილად უსამართლოდ არის დაჭერილი ის. გავჩერდით იმიტომ, რომ არაფერი გამოდიოდა ამ საქმიდან, იმიტომ არ იყო სრულყოფილი სასამართლო და არ ტარდებოდა ნორმალურად სასამართლოს ჩატარება და იმედი არ ქონდა იმისი, რომ ჩვენ გავსურჯილიყავით იმისთვის, რომ მიგვეტანა, მოგვეტანა ეს საბუთები ყველგან, ანუ ისეთივე მდგომარეობა იქნებოდა, ისე დატოვებდნენ იგივეს, რაც იყო. გამარჯობათ, კაპიტონ ნინო. ინფოცხრი ჟურნალისტია. თუ შეიძლება, რომ გითხრათ, გადაიხედება თუ არა მსგავსი საქმეები წამლის ჩადება და უკანონო პატიმრობასთან დაკავშირებით? შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა საქმე, რომელსაც მოგმართავენ, მიქნას ხალხი გამხილული, ოჯახის წევრები, ნათესავები და ასე შემდეგ, დააფიქსირებენ, რომ მათი ახლობლები არიან უკანონო დაპატიმრებულები, ყველა ასეთ საქმე ინდივიდუალურად გადაიხედება და იქნება შესაძლებამისი გადაწყვეტილება მიღებული, რაც კანონით არის გათვალისწინებული.